ახალ წლამდე სამკვირაზე ნაკლები რჩება ამ პერიოდის განმავლობაში ყველა იმისთვის ემზადება რომ წელი შეაჯამოს. წელს აჯამებენ სახელმწიფო და კერძო სექტორი, სწორედ ამ დროს იმართება დაჯილდოებებიც და შემაჯამებელი ღონისძიებებიც. ერთ-ერთი ბიზნეს გამოფენის შესახებ მოგიყვებით ახლა, რომელიც რამდენიმე დღეში უნდა გაიმართოს და რომლის ორგანიზატორიც გაყიდვების ასოციაცია. მიზანზე უფრო მეტ გაერთიანების დამფუძნებელი დავით ჩიკვაიძე გვეტყვის. მადლობა ბატონო დავით მოგზანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ იმ კითხვით, რომ აყურებლის უფრო გასაგები რომ გახდეს, რა მიზნით შეიქმნა ეს გაერთიანება და ასოციაცია და შემდეგ უკვე კონკრეტულად ღონისძიების შესახებაც მოუყვეთ. ასოციაცია, გაყიდვების ასოციაცია შეიქმნა მაისში და მას ჰქონდა რამდენიმე მიზანი და აქვს, რა თქმა უნდა. პირველი ეს არის ბიზნეს კავშირები, იმიტომ რომ ეს არის პროფესიული ასოციაცია, ამ შემთხვევაში გაყიდვების ასოციაცია და ჩვენ ვეხმარებით ადამიანებს, რომ ერთმანეთთან ჰქონდეთ ნეთვორკინგი, ასე ვთქვათ. მეორე ეს არის იმ სიახლეების გაზიარება გაყიდვებში, იმ თანამედროვე ტენდენციების გაზიარება გაყიდვებში და განათლება, რასაც უწყობთ ხელს, რომ ბევრად უფრო წინ წავიდნენ ჩვენი წევრი კომპანიები და არა მარტო ბაზარი განვავითაროთ, გაყიდვები უფრო პოპულარული გავხადოთ და ეს პროფესია უფრო მიმზიდველი იყოს. ბოლო პერიოდში განვითარებულმა პროცესებმა, მაგალითად იგივე პანდემიამ, იგივე ამ ომის გამო გეოპოლიტიკურმა პროცესებმა, თუ შეცვალა რამე გაყიდვების ქცევაში? რა თქმა უნდა, შეცვალა და პანდემიის დასრულების შემდეგ განსაკუთრებით აქტუალური გახდა პირისპირ შეხვედრები. და ზუსტად ეს ასოციაციაც არის გამოფენაც ეძღვნება ამას, რომ ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ B2B შეხვედრები, ანუ ბიზნესები შევახვედროთ ერთმანეთს, B2B შეხვედრები დავაორგანიზოთ და მაქსიმალურად შევუწყოთ ხელი წევრ კომპანიებს და ბიზნესებს, რომ საომავლოთ ითანამშრომლონ და კონდეთ ძალიან მყარი კავშირები. ანუ ძირითადად იქნება პირისპირ შეხვედრები ამ 5 დეკემბერს დაგეგმილ ღონისძიებაზე, თუ კიდევ სხვა ფორმატი იქნება? ანუ გამოფენა ორი ფორმატია, ესე იგი პარალელურად მიდის ეს გამოფენა, სადაც ჩვენი წევრი კომპანიები გამოფენენ თავიანთ პროდუქტს და ფართო მასებს შეეძლებათ რომ ნახონ თუ რას წარმოადგენენ ეს კომპანიები, რა საქმიანობენ. ასევე ადამიანებს შეეძლებათ რომ ძალიან კონკრეტულად შეხვდნენ ამ ბიზნესის წარმომადგენლებს, გადაწყვეტილების მიღებ პირებს ადგილზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. დაახლოებით რამდენი კომპანია იქნება? 50 კომპანია იქნება წარმოადგენილი. ყველა თქვენი წევრი? თითქმის ყველა ჩვენი წევრი, იმიტომ რომ ფიზიკურად უბრალოდ 130-ნი ვართ და შესაბამისად შემდეგ წელს იგეგმება კიდევ უფრო მასშტაბური და ეს დიდი ღონისძიების დაგეგმა. გაქვთ რაიმე ესეთი შეზღუდვა, თქვათ, ვინ იქნება თქვენი ასოციაციის წევრი, ან ვინ არ იქნება, რაღაც ჩერჩევის კრიტერიუმი გაქვთ, თუ ყველა შეუძლია, ვინც გაყიდვებში არის ჩართული პროფილის მიუხედავად, ანუ რას ყიდის, ამის მიუხედავად ყველა გახდეს? გვაქვს ხოლმე, რა თქმა უნდა, გასაუბრებები მანამ სანამ მივიღებთ წევრს, რადგან დავწუნდეთ ჯერ პირველი, რამდენად გამოადგებით ამ ადამიანს, ანუ რამდენად ჭირდებით და შემდეგ რამდენად გამოადგება თვითონ ეს კომპანია და ეს ადამიანი შიგნით community-ს, ასე ვთქვათ. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ არ გვინდა რომ ვინმე გაწევრიანდეს ფორმალურად უბრალოდ და იყოს წევრი იმისთვის, რომ დაერქვას რომ ასოციაციის წევრია გაყიდვების ასოციაციის. დავით, ელოდებით რომ აი ამ B2B შეხვედრების დროს რაიმე კონკრეტული ანგარიგება ან რაღაც პარტნიორობა ან სამომავლო თანამშრომლობა შეიძლება რომ შედგეს, ანუ აჩვენებს თუ არა ვთქვათ პრაქტიკა, რომ ასეთი ტიპის ღონისძიებების შემდეგ რაღაც კონკრეტული შედეგები უკვე სახეზე გვაქვს ხოლმე? კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაისიდან მოყოლებული უკვე ძალიან ბევრი მოლაპარაკება შედგა და შესაბამისად პარტნიორობენ ორგანიზაციები ერთმანეთთან. გამოფენის გარდა დაგეგმილია 50-მდე B2B შეხვედრა პარალელურ რეჟიმში, ერთ და იგივე შენობაში იქნება. ეს გამართება ბილტმორში, კონკრეტულად დიდარბაში. მაგრამ დავაანონსებ და ვიტყვი, რომ იქნება 5 შაბათს 4 საათიდან საღამოს 9 საათამდე და დიახ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ორგანიზაციებმა წინასწარ შეარჩიეს ერთმანეთთან, ასე ვთქვათ, ეს დაგეგმეს მოლაპარაკებები და ცალსახად მათი მიზანი იქნება, რომ საომავლოთ 2023-ში თანამშრომლონ და 2022 წარმატებით ჩახურონ. და ბოლო კითხვა 2023 მოდის, აგერ მოგვადგაკარს, რა გეგმები გაქვთ, იმიტომ რომ მაინც ახალი კომპანია ხართ და არ გაჯამებინებთ ამ წელს, უცხოთ რომ 130 წევრი ყავთ ასოციაცია. აი რა გეგმები გაქვთ მომავალი წლისთვის? საპირებთ თუ არა რაიმე დამატებითი ფუნქცია ების შეძენას ან გაფართოებას თქვენი მანდატის? დიახ, ცალსახად ჩვენ გვინდა რომ ჩვენი წევრი კომპანიები უკვე გავიყვანოთ
წევრები გავიყვანოთ უცხოეთში, სხვადასხვა გამოფენებში მივაღებინოთ მონაწილეობა, სხვადასხვა ბაზრებზე შევიყვანოთ და რა თქმა უნდა 2023 წელს წარმატებულად ჩავთვლით, თუ ჩვენ შევძლებთ იგივე B2B მოლაპარაკებების და გამოფენების ორგანიზებას უცხოეთში და მათ ასე ვთქვათ ხელშეწყობას, რომ უცხოურ ბაზარზე გავიდნენ ჩვენი წევრი კომპანიები. ძალიან დიდი მადლობა, დავით, ჩვენი სტუმარი იყო გაყიდვების ასოციაციის დამფუძნებელი დავით ჩიკვაიძე, წარმატებებს გისურვებთ.